Burjanadze demokratiuli mozdraobis sakhelit Borjomias pintsis sarchevno olkshi Kenchs Amiran Tqeshelashvili igris. Tqeshelashvili profesit mshenebel inzhineria. 1995 წლიდან მუშაობდა დაბაბაკურიანში ტურისტული ცენტრის მზიური ველის დირექტორად. Იყო ბორჯომი გაზის გენერალური დირექტორი. 2013 წლიდან კი შპს ვიპ სერვისში მთავარი ინჟინერია. Tqeshelashvili პარტიის მთავარ ღირებულებებზე საუბრობს. Ублоко статуси პირველ რიგში რომელიც მიწევს საქართველოს ნამდვილად ჩემი ღმარწმენით და ჩვენი პარტიის ღმარწმენ კაბატონინოს თამადობით რომელიც მიწევს საქართველოს იმის საშუალებას რომ ჩვენი დაკარგული მიწა-წყალი ოსეთში და აფხაზეთში როგორმე შემოვიერთოთ დღეს არ ვიღებთ ჩვენ ნატოში არამედ რეალობაა ხო ჩვენ ხალხის მოწყობა არ შეგვილი როგორ შეიძლება ხალხი ვაცხოვროთ ცრუ დაპირებებით